ჟურნალისტებზე მორალური და ფიზიკური ძალადობა გრძელდება, მოძალთა დაუსჯელობა კი ახალისებს ახალ ინციდენტებს. ასეთი ევროპის საბჭოს ჟურნალისტთა უსაფრთხოების პლატფორმის შეჯამება ორდღიანი შეხვედრების შემდეგ. ექსპერტების თქმით, რუსულმა კანონმა და ასევე ჰომოფობიური კანონის მიღებამ ვითარება განსაკუთრებით გაამწვავა. მედიის წარმომადგენლებს კი ცხადი არ აქვთ უსაფრთხოების განცდა. ხატია სამხარაძე მუშაობს თემაზე, ის გვეტყვის მეც პლატფორმის წარმომადგენელთა მთავარ გზავნილებზე. ხატია, გისმენთ. შოკირებული ვარ, სწორედ ამ სიტყვებით დაიწყო მისის ერთ-ერთმა წარმომადგენელმა საუბარი კონფერენციის ფარგლებში. როგორც ის აცხადებს, ამ ორდღიანი მისიისას გამოიკვეთა ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი ფაქტორი და რომ ამან ევროპელები კიდევ უფრო მეტად დაარწმუნა იმაში, რომ დემოკრატიის თვალსაზრისით საქართველოში არსებული ვითარება დღითი დღე უარესდება. ნამდვილად მათ განაცხადეს ის ფაქტი, რომ მედიის წარმომადგენლებზე ხშირად ხდება როგორც მორალური, ისე ფიზიკური ძალადობა, რაც არის დაუსჯელია, ეს კი გარკვეულ ჯგუფებს ახალისებს მათ უქმნის დაუსჯელობის განცდას და აქედან მომდინარე ჟურნალისტების დიდი ნაწილი ქვეყანაში თავს უსაფრთხოდ ვეღარ გრძნობს. მათ კონკრეტულად ისაუბრეს რამდენიმე ფაქტსა და შემთხვევაზე. განსაკუთრებული ყურადღება კი ასევე გაამახვილეს იმ შემთხვევაზე, როდესაც ჟურნალისტების ნაწილს არ ჰქონდათ პარლამენტში შესვლის საშუალება, ჰქონდათ აკრედიტაციის პრობლემაც იმ პროცესში, როდესაც რუსული კანონის დამტკიცებას აპირებდა ქართული ოცნება. მათ ორ კანონზე გაამახვილეს ყურადღება. ეს იყო პირველი, რა თქმა უნდა, რუსული კანონი და აგრეთვე ოჯახური ღირებულებების ეგრეთ წოდებული კანონი, რომელიც მისი შინაარსით არის კვეთრად ჰომოფობიური და ადამიანის უფლებების შემლახველი. ისინი აცხადებენ, რომ ორივე კანონს ჰქონდა მსუსხავი ეფექტი და რომ თითოეული მათგანი მედიის წარმომადგენლების უფლებებს კვეთრად ლახავს. საბოლოო ჯამში რომ შევაჯამოთ მათი ეს განცხადებები, როგორც თავად აღნიშნეს, არიან შოკირებულები და გაოგნებულები იმ მოცემულობით, რომელიც საქართველოში დახვდათ და აცხადებენ, რომ აუცილებლად გასცემენ გარკვეულ რეკომენდაციებს იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ შეიძლება გაუმჯობესდეს ქვეყანაში არსებული ვითარება. მათივე განმარტებით, საქართველოში აგრეთვე გარკვეულ პრობლემას წარმოადგენს პოლიტიკოსების მხრიდან მედიის წარმომადგენლებზე ზეწოლაც. დაასახელეს აგრეთვე გარკვეული ფაქტები, როდესაც წყაროს გამოძალვის მცდელობაც კი ხდება გარკვეული მაღალი თანამდებობის პირებისაგან და საერთოდ ჯამში რომ შევაჯამოთ მათი შეფასებები, ფიქრობენ, რომ თუ კი ეს ვითარება არ გამოსწორდება, კიდე უფრო მეტად დაიძაბება სიტუაცია ბოლო ორი კვირის განმავლობაში და წინა საარჩევნო პროცესში ჟურნალისტების საქართველოში საქმიანობა უფრო მეტად გაუსაძლესი გახდება. ორი დღეა ვიმყოფებით საქართველოში. ფაქტების დამდგენი მისით, თუ რა ვითარებაა მედიის თავისუფლების კუთხით ქვეყანაში. ამ ორი დღის განმავლობაში ჩვენ ველაპარაკეთ ჟურნალისტებს, სამოქალაქო საზოგადოების, პოლიტიკური ორგანიზაციების და ასევე არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებს. ყველა აღნიშნავს დემოკრატიულ უკუსვას. გვინდა სოლიდარობა გამოხატოთ იმ ხალხის მიმართ, რომლებიც იცავენ ჟურნალისტიკას ქვეყანაში. მედია საშუალებების წარმომადგენლებს ზოგჯერ უწევთ გადასვლა საზღვარგარეთ. არის მუქარის შემთხვევებიც. ჟურნალისტებს ანტიქართველებად მოიხსენებენ, რაც დიდი პრობლემაა. ვითარება ეგრეთ წოდებული გამჭვირვალობის კანონის მიღებამ კიდევ უფრო მეტად გაამწვავა. შოკირებული ვარ. ჟურნალისტები, სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლები და რიგითი მოქალაქეებიც კი დგანან დემოკრატიის ძლიერი უკუსვლის წინაშე. მართლაც გაკვირვებული ვარ, რადგან არ ველოდი ასეთ სიტუაციას. გვინდა სოლიდარობა გამოვხატოთ იმ ხალხის მიმართ, რომლებიც იცავენ ჟურნალისტიკას ქვეყანაში. რიგითი მოქალაქეების უფლებებს, რომ ჰქონდეთ წვდომა თავისუფალ, დამოუკიდებელ და ეთიკურ ინფორმაციასთან. და ასევე ყველა იმ ადამიანის მიმართ, რომლებიც იბრძვიან დემოკრატიისთვის. ვინც იცავს დემოკრატიას, მათზე სისტემურად ხორციელდება თავდასხმები. ეს არის ჩვენი ორდღიანი მუშაობის მთავარი მიგნება. მისის წარმომადგენლები საქართველოში ორი დღის განმავლობაში იმყოფებოდნენ. მათ შეისწავლეს მედია გარემო წინასაარჩევნო, თუმცა როგორც თავად აღნიშნეს, არა მხოლოდ წინასაარჩევნო გამოწვევები, არამედ ზოგადად ქვეყანაში არსებული ვითარება დემოკრატიის თვალსაზრისით შეისწავლეს და გამოიკვეთა ამ პროცესში ძალიან ბევრი ხარვეზი. როგორც მათ დაგვიდასტურეს, მოგვიანებით გაიცემა რეკომენდაციებიც და გამოქვეყნდება ეგრეთ წოდებული სახელმძღვანელო შემაჯამებელი ხასიათის და ისინი კიდევ ერთხელ მოუწოდებენ საქართველოს ხელისუფლებას და მაღალი თანამდებობის პირებს, რომ მაქსიმალურად შეუწყონ ხელი მედიის წარმომადგენლებს. მომადგენლებს სათამათ მშვიდობიან და დემოკრატიულ გარემოში შეეძლოთ როგორც არჩევნების ისე სხვა მიმდინარე პროცესების გაშუქება.